მე გავიცანი ივანიშვილი 2012 წელს. და რამოდენიმე შეხვედრა იყო ჩემი საკმარისი იმისთვის მასთან. ინიციატივა მისი იყო, ხო, როგორც მე მახსოვს. ინიციატივა როგორი იყო, მე დედა გარდამეცვალა იანვარში და ის მოვიდა პანაშიძე და გამეცნო. აი ეგ იყო. ჩვენ გავიცანით დედაჩემის პანაშიძე, ჩემთან სახლში მოვიდა და მომისამძიმრა და მე მაშინ ივანიშვილზე მქონდა რაღაც განსაკუთრებული წარმოდგენა და მე მას მადლობები ვუთხარი იგი და დედაჩემის პანაშიძე, რომ ეხმარებოდა ამდენ გაჭირვებულ ხელოვნების მუშაკს ჩვენთან და ძალიან ბევრ ხელოვანს ეხმარებოდა ფინანსურად. თქვენც გეხმარებოდათ მაგათ? არა, რას ლაპარაკობ? მე არ მჭირს მაგას მადლობა. არა, რა თქმა უნდა, ეს ვიცი, მაგრამ მადლობა მე არ დამჭირვები არა. დამოკიდებულება არავის დამხმარება, არა, მე არა. არა, ბევრი იყო ეხლა ისეთი, ვისაც ვისაც ჭირდებოდა დახმარება და მართლა ეხმარებოდა და მე მადლობების მეტი რა მეთქმის მაგისთვის მაგ მხრივ და ვუთხარი კიდევაც. მერე ერთი მეორე შეხვედრა მქონდა, მესამე შეხვედრა მქონდა და მერე უკვე მივხვდი რომ ისეთ ადამიანთან გვაქვს საქმე.